Bosatsvavi parati tanakurselips. Samoc gadavabicet, upro medisac chdebit, perdebit, daertmanetis ukve kelekhshevs chdebit, mukhlebi mogi pampaldan, zaprav siberis jiri, khan pikrebshi var chantkmuli, khan jajganebs davqirit, sogs gulikvtkiban, sogs suli, sogs gvikankalebs kheli, khvinos vegarus tvamt, chikashin chai gvisqiats kheli, გავთეთრდით, დაგვინაუჭდა ლოღები ერთ დროს თლილი, ზოგს თმა გაგვცვივდა მთლიანად, ზოგს თითქმის ყველა კბილი, თვალს შეხედულობა დაგვაკლდა, გულს სიყვარულის ალი, შვიდად უცხერით, რაზედაც გვებრიცებოდა თვალი, სურვილიც უკვე ხშირად გვაქვს ლოგინში მარტო წოლის, ზოგს არ გვხავს, ზოგს რამდენიმე, ზოგს გაგვისუქდა ცოლი. Დღეს ასევ ცხოვრობთ, არ ვიცით ხვალ რას გვიმზადებს ბედი, მეც თქვენი ჭირი მატუხებს და ბარავორჯერ მეტი, ჩამოვრჩი ყველა ქარავანს, ყველა გზასა და შარას, დღეს რა მაქვს, მაგრამ იმასაც ხვალე მტაცებს და მპარავს, ხვალ დავიძინებ მარადის, დღეს ძლებძლიობით მძინავს, დღეს უფანჯრო მაქვს ხვალ მელის უკარ უფანჯრო ბინა, დღეს რომ ღია მაქვს ყოველთვის ხვალ ვერ გაგიღებთ კარებს, ხოდა ხვალ ნუღარ გადასდებთ დღეს მესტუმრეთ ბარემ, თუ პურმალსაც მოიტანთ მაგრა დაგიწყებთ ქებას, ღვინოს ტვავთ სკოჩს და წიწილას, პრასი არ გინდათ ქე მაქვს, მას მოდით თორემ დრო გარბის, სამოცზე მეტის ხვდებით, ბერდებით და ერთმანეთის უკვე ქელახშებს ხვდებით. 2003 წელი.